რუსთავში რჩეულიშვილის ქუჩაზე მომხდარი ხანძრის შედეგად დაზარალებული რვა ოჯახი რუსთავის მერიამ დროებით საცხოვრებლად სასტუმროში გადაიყვანა. თავშესაფრის გარეშე დარჩენილი 22 ადამიანი რუსთავის მერიის დაფინანსებით სასტუმრო გრანდ ვეჯინში იცხოვრებს. Корпусის მდგრადობის შესახებ ექსპერტიზის დასკვნის დადების შემდეგ კი მუნიციპალიტეტი მათ შესაბამის დახმარებას გაუწევს. დაზარალებულ ოჯახებს რუსთავის მერია პირველად იმოხმარების საგნებით და საკვებითაც დაეხმარება და საცხოვრებლად საჭირო ყველა პირობა შეუქმნის. Велодебит експертизис дасквнас ту ра зяни миадга титоул оджахс ам дасквнис შემდეგ უკვე муниципалитети раткмаунда миერავს გადაწყვეტილებებს მანამდე კი მაქსიმალურად ჩართულები ვიქნებით რომ титоул оджахს აღმოუჩინოთ დახმარება იქნება ეს პირველადი მოხმარების ნივთები იქნება საკვებით უზრუნველყოფა არიან ცირეწლოვანი ბავშვები დიდი მადლობელი ვარ მერის რა შეკვირდა ყველაფერს ანუ გაგვიკეთებენ და რა იმედი მაგათი გვაქვს მეტი არაფრის. დავრჩით უსახკაროდ რვა ოჯახი გაგჩნდა ხანძარი და მერია ძალიან მიდგას მხარში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს და გვეხმარება.